Problema მოგესალმებით ქრისტი აღზდა ჭეშმარიტად აღზდგა დღეს განსაკუთრებული დღე არის გილოცავთ ყველას და ჩვენთვის გარდაებისა რა აღდგომის დიდებული დღესასწაული არის აი ჩვენ სტუდიაში განსაკუთრებული დღე არის პირველად ჩვენი სტუდიის ისტორიაში ჩვენთან მომძანდა ხატი არაჩვეულებრივი ხატი და სერგი თვითონ ამ ხატის ისტორიაშიც როგორც ამ ხატის ინიციატორებმა და შემოქმედებმა ბრძანეს ისიც არასოდეს ყოფილა ასე ვთქვათ ასეთ ფართე აუდიტორიასთან სატელევიზიო სივრცეში და ეს არის სიონის ივერიის ღვთისმშობლის ხატი გარდა ამისა ამ ხატის მნიშვნელობა მდგომარეობს იმაში რომ ეს არის ხატის ხატი ძალიან საინტერესო არის რომ ესე იგი ხატთა კატეგორიებში არის ისეთი უნიკალური ხატები რომელშიც ხატში არის ჩახსოვილი ფაქტობრივად სხვა ხატი ხო აი ამ ხატის უნიკალურობა მდგომარეობს იმაში რომ 15 წლის წინ პირველად ნუ სხვა ხატებიც არსებობს სადაც მისი უწმიდესობა ილია მეორე არის ასახული პირველად არის ფაქტობრივად ხატის კომპოზიციაში ჩვენი უწმიდესი და უნიტარესი პატრიარქი. როგორც ლოცველი. ის ლოცულობს ხატთა და თქვენ ალბათ ყველას გახსოვთ უნიკალური სხვა ხატი, ეს არის ბოლოდელი სიხარულების ხატი, ხო? სადაც ესე იგი ასევე ღვთისმშობლის ხატთან ლოცულობს პიროვნება ადამიანი და ჩვენ მინდა რომ წარმოგიდგინოთ დღეს პირველ რიგში ამ ხატის ინიციატორი საქართველოს თანამედროვე ისტორიის ხატწერის ისტორიაში ესე იგი ცნობილი კომაგი გამოტონი ხატუდა ფურცელაძე. ეს არ არის ერთადერთი ხატი. ეს ფაქტობრივად რომელიც ინიციატორიც არის გამოტონი ხატუდა გარდა იმისა რომ ინიციატივები აქვს ესეთი ხატწერის ხელშემწყობი თვითონაც შემოქმედებაში ღებულობს მონაწილეობას და ამის თაობაზეც თვითონ მოგვიყვება. ასევე ჩვენ და გადაცემაში უკვე მეორედ ბრძანდება ჩვენი მეგობარი ბატონი გაბრიელ ლოტი, რომელიც არის მხატვარი, ხატწერი, მრავალი სხვადასხვა უშუალოდ ოსტატური ნიჭის მატარებელი ადამიანი და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ როგორც აი ამ ხატის ისტორიაზე, ასევე გამოტონა ხატუდა თქვენი და ბატონი უშუალოდ გაბრიელის ურთიერთობის ისტორიაზე თუ რამდენი საინტერესო ინიციატივა გქონდათ თქვენ ამაზეც ვისაუბროთ რა თქმა უნდა. მინდა აღვნიშნო რომ ეს დღევანდელი დღე ჩვენთვის ფაქტობრივად არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დაემთხვა რომ დღეს 15 აპრილი არის ბატონო გაბრიელ და თქვენი პედაგოგის, იგი ცნობილი ხატწერის ადოლფ ოვჩინიკოვის გარდაცვალების და 5 წლის თავი არის და ალბათ მაინც ჩვენი გადაცემა შეეხება მშვიდობას, მშვიდობის უნივერსიტეტი ქვია ტელეუნივერსიტეტი ჩვენ გადაცემას და ესე იგი აი დავიწყოთ ბატონო გაბრიელ ესეთი ფილოსოფიური უფრო თემიდან, ხო? კონფლიქტი სიცოცხლესა და სიკვდილს შორის, ხო? რა როლი უჭირავს ესე იგი ამ კონფლიქტში გარდაცვალებას, როგორც აი ამ კონფლიქტის მოგვარების მცდელობას, ხო? ესე იგი გარდაცვალების ფენომენი, ხო? ესე იგი ამ სიტყვის მნიშვნელობა, ხო? თუ შეიძლება თქვენ ისნებართეთ მოკლედ პირველივე სიტყვა მე ძირითადად სურეალიზმში თემა მიჭირავს ადამ და ევას რაობის პირობა რაც დადო ღმერთმა ადამ და ევასთან ეს იყო პირობა სიკვდილით მოკვდებითო თუ შეცოდებთო თუ არასწორად მოიქცევითო სიკვდილით მოკვდებითო რა უნდა და გველსი იქ არ უნდა ყოფილიყო იქ წესით გველი მაგრამ დაუშვა ღმერთმა არც ნოეს დროს
არავისთვის არ უთხოვია ღმერთს რომ დამეხმარეთ დემონებს, ეშმაკებს, ვინმე სხვას. არა, თვითონ გააკეთა. არც სოდომ და გომორში ჩამობრძანდა თვითონ და არავისთვის არ უთხოვია, თვითონ გააკეთა ყველაფერი. სიკვდილის თემა, სიკვდილით მოკვდებით ეს ნიშნავდა სრულ განყოფას ღმერთსა და ადამიანის შორის. რატო? იმიტომ რომ ღმერთი სიცოცხლეა. ღმერთი თუ ვინმე არის ღმერთი, სიცოცხლეა. ლოგიკურად შეიძლება ითქვას ისიც რომ ადამმა რომელმაც ყველაფერი იცოდა და ყველაფერს თავის სახელი დაარქვა, რომელიც არ უთხოვია ღმერთს მისგან პირველ რიგში აირჩევდა ორ ნაყოფს შორის უკვდავების ნაყოფს, მაგრამ არა. მან ცოდნის ნაყოფი აერჩია პირველი. და მაქსიმალური ცოდვით, მარადიული ცოდვით არ განიხრწნა. კონფლიქტი, რასაც ქვია, სიკვდილის სიცოცხლის, ღმერთსა და ადამიანის შორის დარჩა ღიად. მაცხოვარმა თავისი ჯვარცმით და აღდგომით სულიერი სიცოცხლე დაგვიბრუნა. სულიერი სიცოცხლე დაგვიბრუნა. ფიზიკურ სიკვდილში ჯერ კიდევ უმონაწილეობთ, მაგრამ სულიერი სიცოცხლე იყო მთავარი. ეს იყო აღდგომის ნიშანი, აღდგომის ფაქტი და აღდგომის ზეიმი. მოგვსა ღმერთმა ეგ იმედი, ეგ წყალობა და ეგ ფაქტი. სულიერი სიცოცხლის, მარადეული სულიერი სიცოცხლის. რაც შეეხება იმას ბატონ ადოლფ ავჩინიკოვს, იმისგან ბევრი რამე ვისწავლე. თუ რამე ბიზანტიურ სკოლაში ხაწერის ქართულ სკოლაშიც საქართველოსთვის მაგაცმა რო გააკეთა, ეგეთი არავის არ გაუკეთებია. მაგდონე. აი კონკრეტულად თუ შეიძლება დავით გარეჯის თაობაზე. გარეჯი, კი ბატონო, გარეჯი და ბეთანია, მაგან აღმოაჩინა. და არა მარტო, ამ 2-20 წლის ალბათ 20 წლების წინ მეტის გამოფენა იყო მთელი ეს პლეადა მხატვრების ლადო გუდუიაშვილიც კი სხვათა შორის ის გონა რა ქვია წმინდა გიორგის უბრწყინვალესი ფრესკა ავჩინიკოვის ხელმძღვანელობით უბრწყინვალესი ფრესკა გაიყო გამოფენა სერიოზული გამოფენა იყო ფრესკების რომლებიც აღარ არსებობს ეს ფრესკები აღარ არსებობენ მარი მარტო მაგ დავუშვით ოქჩიდიკოვი გადაიმსო ხატვსარი იყო რესტავრატორი ხო? კი და მასო უზარმაზია და ასლების შექმნა რაოდენ მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ხშირად ხდება რასაც თქვენ ახლა ბრძანებთ რომ დედანი აღარ არსებობს მაგრამ ეს ასლი ფაქტობრივად იმ მატლი გადმოდის შესაბამისად უნიკალური ხატი კი უნიკალური ფრესკები რაც დარჩენილია მე დარწმუნებული ვარ რომ ის არ განადგურდებოდნენ ის ხატები ის ფრესკები ის ასლები აი დაჟე ლადო გუდუიაშვილს რატო ვახსენებ იმიტომ რომ ლადომ თავის დროზე ქაშვეთში სხვა ხელწერით დაწერა მაგრამ ავჩინიკოვთან მან დაწერა ბიზანტიურ სკოლის სისტემაში ეს განსაკუთრებული ამბავია და ეს ავჩინიკოვი აქცევდა ამას ყურადღებას რუსული, ქართული, ბიზანტიური სკოლა უდიდესი პიროვნება იყო. მან რაც გააკეთა ქართული სკოლისთვის, ქართული ხაწერისთვის ჩვენებს არ გაუკეთებია. განსაკუთრებით რესტავრაციის რა თქმა უნდა. იყო კიდე ერთი ძალიან კარგი კაცი ვერნერ რუდიგერი ჩემი მეგობარი გერმანელი მეოხენიდან პანდემიას ემსხვერპლა
რომელსაც 1998 წლიდან შევარდნაძის დროიდან ქონდა ვიზიტები საქართველოში და არა μόνο საქართველოში, არამედ თურქეთში. მე მაგკაცის ალბომი თუ რამე, ტაძრები უკვე აღარ არსებობენ, დანგრეულია, მაგრამ მაგას ყველაფერი აქ დახატული. ვერნერ რუდიგერი, ესეთი კარგი კაცი იყო, რომელმაც საქართველოსთვის ყველაფერი გააკეთა 1978 წლიდან. უდეს პიროვნება, რომელიც ყოველ წელიწად ჩამოდიოდა ჩემთან და ყველაფერს აკეთებდა საქართველოსთვის. დიდი მადლობა. ხალხო ხათუნა, თუ არ შეწუხდებით, მოგვიყვებით რა თქვენი ისტორიის შესახებ. ხო, აი როგორ საერთოდ როგორ მოხდა რომ თქვენ აი ამ ძალიან საინტერესო მოღვაწეობაში ხართ ჩართულნი რა, მხოლოდ ისაც მე უყვევთ ხი. აი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის არის რომ მისი უწმიდესობის ილია მეორის ინიციატივით ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი განხორციელდა, მაგრამ ერთ-ერთი უნიკალური პროექტი იყო ის, ასე თქვენ ფაქტობრივად ერთ-ერთი პირველი თანამონაწილე ხართ ამ პროექტის და ეს არის ხატების მიბრძანება სახლში, ოჯახში, ხო ესე იგი. აი თუ შეიძლება მოგვიყვებით ამ ისტორიის შესახებ და მე რა კავშირში არის ეს კულტურა, ესე იგი უშუალოდ აი ამ ხატთან. გილოცავთ თქომას, ქრისტე აქვს დგამ. ჭეშმარიტად. მე მინდა გითხრათ რომ ეს ყველაფერი ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყო. მე და გაბრიელი ჯერ არ ვიცნობდით ერთმანეთს პრაქტიკულად ყაზანის ღვთისმშობელმა დავაკავშირა ჩვენ თავიდან ერთი ძალიან საუკეთესო ხატი თეთრი მარგალიტებით ესეა ცნობილი ყაზანის ღვთისმშობელი რომელიც ეს ლოცვისას თვალებს ხუჭავს და ახელს და ცოცხლდება სახეზე საოცრებას აკეთებს ის ხატი ერთ-ერთი ადამიანის ოჯახში დაიწყო სასწაულთმოქმედება და ყველა ხატზე გადავიდა მის ასლებზე. ხო და ეს ხატი რო შევიძინეთ ჩვენს ოჯახებშიც დაიწყო სასწაულთმოქმედება და მამაოს თხოვეთ რომ იქნებ დავიწყოთ ამ ხატის დახატვა, დიდი ხატის. როგორც ვთქვათ არის ახლა დახატული. იმიტომ რომ ასეთ სასწაულთმოქმედ ხატს ძალიან დიდი საქმეების აღსრულება და ჩვენი ამ გაჭირვებიდან გამოყვანა შეეძლო. ხო და მამა რო ნახა ეს სასწაული მართლაც მოგცა კურთხევა რომ ამ ხატებს პატარა ხატებს მოელოცათ ოჯახები. რომელი მამაო? მამა გურამიშვილს. ეს პატარა ყაზანის ღვთისმშობლის ხატები და შექმნილიყო ეს დიდი ყაზანის ღვთისმშობელი. და მე გავიცანით გაბრიელი ახლობელმა გვითხრა ძალიან კარგად ხატავდა ხატმწერი იყო და ნახეთ მისი საოცარი ნაშრომები ძალიან მოვიხიბლეთ და გადავწყვეტეთ რომ დაგვეკრეთ ეს ხატი რამისთვის ხო და ეს ხატები რომ მოვალოცეთ ოჯახებში შეწირულობით ამ შეწირულობით შეიმოსა დაიხატა და ყველა შესამოსელი მისით გაკეთდა რა ამ ოჯახებში. ახლა პატრიარქმა ასეთი ის გამოცა რომ ოჯახებმა ანუ აუცილებელი იყო ოჯახები აი ფაქტიურად ამ მოლოცვებმა ოჯახები გამოაფხიზლა რაღაცა უფრო მლოცველები გახადა, უფრო მინდობი უფალზე, უფრო რაღაცა პასუხისგებლობა გაუღვიძა. გარდა ამისა ახლა სასწაულები ყველა ოჯახში ყველა ვერ მიდის სხვადასხვა მიზეზის და გამო ეკლესიამდე. და ამ შემთხვევაში ეკლესიას ძალიან ბევრი ავადმყოფთან ყავდა მიყვანილი. აგერ სასწაულებიც დააყოვნა ერთი რამდენი ადამიანი განსაკუთრებით ერთი ბავშვი ანა 14 წლის ბავშვი სიმსივნისგან განკურნა და რა ვიცი ბევრს ხილვადობა აღუდგინა ზოგს ოპერაციაზე შეეწია ზოგს ავარია არიდა და განსაცდელად აი არ ვიცი აუარება სასწაულები ხდებოდა ეს საუბარი არის ყაზანის ღვთისმშობლის ხატზე რომელიც
ეხლა ტაძარში ყავს დამზანებული, მაგრამ აი ეს ხატი მამაოს თავიდან მამაოსგან არ ამიღია კურთხევა პირადად პატრიარქთან წირვაზე სამებაში ვესწრებოდით ლოცვაზე. მე და ჩემი მრევლი. იქვე ხანდახან ასე შაბათობით ვესწრებოდით ხოლმე საღამოს ლოცვებს იქ. ხო და ცოტა ესე მომივიდა თავში რომ მიდი ახლა და გამოვართვი პატრიარქს კურთხევა რომ დაიხატოს ეს ხატი საქართველოს გადარჩენისთვის. აი თვითმფრინავით უნდა შემოეტარებინა. თვითმფრინავით უნდა შემოეტარებინა დაჟე ეს ხატი. ხო, ეგრეთ ეს დაძაბულობა იყო. კი, დაძაბულობა საზოგადოებაში. დიახ, სააკაშვილის შეცვლის ოპოზიციის ესე იგი დაძაბულობა იყო, ხო? კი. და პატრიარქის ინიციატივა იყო რომ ესე იგი რამოდენიმე ხატი დიახ. კიან საქართველოს ტერიტორიაზე მოხდარიყო. ნუ კონკრეტულად ეს ხატი აუცილებლად ჩაფიქრებული იყო. დიახ. ხო, ნუ არ მოხერხდა ამ ხატის შემოტარება თვითმფრინავით, იმიტომ რომ უკვე რომ დაიძაბა სიტუაცია. უწმინდესმა ბრძანა რომ სასწრაფოდ მომხდარიყო და საპატრიარქოში რაც რომელი ხატებიც ნახეს. დიახ. აი თუ გინდაც მოიძიეთ კადრები. იმ წუთას ახლა მე კი ეს ვთქვი რომ თვითმფრინავით მოგვეტარებინა და მოგველოცებინა, იმიტომ რომ იყო მისი მაგალითი ადრე ომის დროს ხომ გადაარჩინა 51 წელს რომ დაიწყო მსოფლიო ომი პატრიარქმა მეორე მსოფლიო ომის დროს რომ მოსკოვის მატრონას კურთხევით მატრონას წმინდა ასეთი რაღაცა ჩვენ წავიკითხეთ კი და ძალიან დიდი იმედი გაგვიჩნდა რომ ქვეყანა გადარჩებოდა კატასტროფას რომ მეორედ აღარ აერჩიათ ეს გადარჩა კიდეც იმიტომ რომ შეტაკება არ იყო და მშვიდობიანად მოხდა ფაქტობრივად კონფლიქტის ხო სტალინი დაეთან შეიძლება არ მოგვარდა კონფლიქტი და დღესაც გრძელდება ეს კონფლიქტი და ტრანსფორმაცია მშვიდობიანი იმენში მაშინ პირველად მოგვარდა ეს ხო გაიმარჯვა სტალინმა ამ ხატის მეუღლებით ეხლაც რომ მოატარეთ ეს ხატი შეიძლება არ მომატარეთ იმიტომ მამა შეუძლოდიყო არ იყო კარგად ჯანმრთელობა არ წყობს ხელს და ამიტომ არც მოუკითხია უწმინდეს იცით ეს აზრი რომ აი რომელი ხატი ტაძრებიდან იმიტომ რომ პასაპატრიარქოშიც ხომ არის სასწაულ მოქმედი ხატები და ის მოატარეს მაშინ რა და ახლა მახატზე დაიწყეთ ხატით დაიწყეთ მაგრამ დავაბოლოოთ რომ ეხლა ხატი გითხარით ეს იგი სად არის და ეს ხატი არის ვახტანგ გორგასლის ტაძარში მერვე ლეგიონის ტერიტორიაზე ეს რომ იცოდეთ მერვე ლეგიონი ყოფილი ვარსმოი პოლკი ეგეწოდებული იქ არის ტაძარი ვახტანგ გორგასლის ტაძარი და რა მოხდა ამ დღეებში განსაკუთრებული როგორ ანუ მილონთან დაკავშირებით მილონთან დაკავშირებით პარაკლისები ხდება ჯანმრთელდება ადამიანები სასწაულად იქნებიან ადამიანებიც და ძალიან დიდი აქვს რა ქვია მე სხვებმა მითხრეს რომ სასწაულ მოქმედია და რომივედი ვეღარ შევდიოდი 12 სახარება იკითხებოდა და ვეღარ მივახცია და მოკლედ ხო მე მაინც მოახერხეთ მე გავაცხადე რომ ჩემი დაწერილია მეთქი და ესე გამიშალეს გზა კიდე გამომიჩნდა ესე იგი თქვენ ანუ იცოდეთ ხო ახლა ეს ხატი რომ დაიხატა იქამდე ისტორიას ამ ხატისას გეტყვით მაშინ იმიტომ რომ ეს ხატი იქამდე კერა და იმის მერე დაიხატა ანუ ესეც საუბარია 2011 ხო აი მაგ წლებში რა და მე ფეხბურთით რომ ვიყავი მეოთხე შვილზე 4 შვილის დედა ვარ დიახ მეუღლე მყავდა პატიმარი მაგ პერიოდში სააკაშვილმა დააკავა რაღაცა გაუგებრობაზე რომელიც ნულოვანი ტოლერანტობა რომ გამოაცხადა და თითქმის ყოველი მეორე დღე დააკავეს და ჩემი ქმარიც მოყვა ამ იმაში 2 წელი მიუსაჯეს მაგრამ არც ვიცოდი რომ ფეხბურთით ვიყავი შემთხვევით აღმოჩნდა ну фактიურად ახლა მე 4 შვილი არ მინატრია მაგრამ რას ვიზავდი ახლა უნდა გამეჩინა ღვთის მადლით ესეთი ეს მქონდა მაგრამ ესე მეუღლე
პატიმარი იყო, ძალიან შემერის ვიყავი განსაცდელში და ძალიან ვინერვიულე. და უკვე მომდევნო ბავშვი, ყველა მომდევნო ბავშვი უფრო დიდი იბადება საერთოდ ესეა და შიში ამეკვიატა რა, რომ ვაიმე რაღაცა რომ დავემართოს, ვის დაუტოვო ეს ბავშვი მოსავლელად, იმიტომ რომ თვითონ მშობლებიც კი იყვნენ მოწმუნენი, მაგრამ არა ისე რომ აი ესე რა, რომ ბავშვი იქით პრობლემას ქმნიდა ყველასთვის ხო ხდებით. ხო და შევთხოვე უფალს წმინდა გიორგის ეკლესიასთან მოხვდი იმ პერიოდში. და ვთხოვე მთელი ცრემლებით და მთელი გულით და სულით, რომ უფალო გავიგე, რომ პატრიარქი, ვისაც მონათლავს, ყველა დალოცვილი და წარმატებული და კურთხეული ადამიანი იზრდება და ვთხოვ შენი სიბრძნით, შენი მაგლითა და ძალით მეწოდული, რომ ეს ბავშვი დაიბადება პატრიარქის ნათლული გახდეს რაიმე გზებით, შენი სიბრძნით, შენი მაგლით. ეს იმდენად გულხურვალედ ვილოცე, რომ აი არ ვიცი, ხალხი მიყურებდა, ცრემლები ღაპაკობით მომდიოდა. ნამდვილად აი ბოლომდე მეგონა, რომ ვერ გადავიტანდი მშობიარობას. მართლაც 4 კილო ნახევარი დაიბადა, თითქმის 5 კილომდე ბავშვი. უპრობლემოდ ყველაფერი მშვიდობით ჩამთავრდა. მაგრამ დაიბადა. საფრთხის ბოლოდეში საფრთხეს ვზნობდი, იმიტომ ძალიან დიდი ისინი მქონდა განცდები. თან დაემთხვა პატრიარქის კურთხევის გამოცხადება. ხო და პატრიარქის კურთხევა როგორ დაემთხვა? კი არ დაემთხვა, მე რომ უკვე ვიმშობიარე და 1 თვის იყო თუ 2 თვის ბავშვი, მე ეს ვითხოვე 3 თუ 4 თვის ვიყავი ხელმძიმედ ბავშვზე. და მე აღარც გამხსენებია ეს ვედრება, ჩავთვალე რომ მე რაღაცა არ ვითხოვე ისეთი, რაც ეთყობა რაღაც გადავაჭარბი ან რაღაცა ხარ შევწოდე და ჩემი მითქო და იქით შენდობას ვითხოვდი უფალო მაპატიე თუ შეგწოდე და რაღაცა ზედმეტი გთხოვე და ზედმეტად იმას ვქენი. ხო და მე მამა გურამიშვილმა მითხრა აღარ გაზიარებ წოდეო თუ არ მონათლავ ბავშვსო. და ძალიან შემეშინდა და ჩემთვის ზიარება სასიცოცხლო მნიშვნელობის არის და არ შემეძლო. და ეგრევე დავიწყე მოძიება ნათლიების. 2 და მესამემაც უარი მითხრა, რომ ბავშვები ბევრი ყავს მონათლული და ვერ მომნათლავთო და ამივარ და ტირილი. აი მე მეთქი რა ვქნა კაცო ბავშვი ვერ მომინათლია თქო. ხო და ჩემი მეუღლე ჯერ კიდევ ციხეში იყო, არ იყო განთავისუფლებული. ხო და ზუსტად იმ ადამიანმა დამირეკა, ვინც უარი მითხრა. იციო, პატრიარქმა მესამე შვილის ნათლიერება რომ გამოაცხადაო. არა მეთქი რა სამობ. არ არსებობს ახლა მასხარად მიგდებ მეთქი თუ რა. არა, რა მასხარად გიდებ აგერ ჩართე ტელევიზორი და მოისმენო. აი მე ყურებს არ უჯერებდი. რასაო ეს ხო მე ვითხოვე მეთქი, კაცო ეს ხო მე ვთხოვე მეთქი უფალს რომ მარიამი ჩემი შვილი პატრიარქის ნათლული ყოფილიყო, მაგრამ მე იმდენად შევწუხდი მეთქი ამაზე რომ ეს ვითხოვე, ალბათ რაღაც სისულელე ვითხოვე მეთქი, რომ საიდან და როგორ, მაგრამ ღმერთის გზები ხო გამოუკვლეველია. ვინ იცის ვის როდის და საიდან ფალი მიუდგება და წამოაყენებს ფეხზე ხო და ალბათ რაღაც ამის გამოხატეთ ბევრი ფეხზე მადიდოსის უშუალოდ ჩემნაირი ადამიანის ხარდაჭერა. ეს ხატიც იყო სამადლობელი ხატი. სამადლობელი ხო აი რა თქმა უნდა პატრიარქი მიყვარდა იმდენად პატრიარქთან პატრიარქმა უთხრა ოჯახები მოალოცა. აი მართლა ძალიან დიდ წმინდანად მიმაჩნდა მე პატრიარქი და ყოველთვის აი ლოცულობდი მასზე და ყოველთვის ვიხსენიებდი ჩემს წირილ ლოცვებში რომ კარგად ყოფილიყო და ჯანმრთელად ყოფილიყო, მაგრამ აი ეს რო შეისმინა და არ ვიცი რა მოხდა ხო ფაქტიურად კაცმა როგორც კი აი რა დღესაც დავგეგმე და ნათლობა იმ დღესვე ბავშვების ნათლობა გამოაცხადა და რა დავარქვა არ ვიცი. როდესაც ჩვენი საზოგადოება რეალურად აღმოჩნდა მოუმზადებელი
ბავშვის დაბადების საკითხში ხო ესე იგი გამოჩნდა უშუალოდ ვისი უწმიდესობა ანუ ჩემ მდგომარეობაში ბევრი იქნებოდა იმიტომ რომ მაშინ ახალი შემოსული იყო რწმენა აი რამოდენიმე წლის განმტკიცება აი ბევრი მე მაგალითად მეორე ბავშვი რა ხნისა მარიამი 18 წლის ხო 18 წლის წინ ერთი 5 წლის დაწყებული იყო ალბათ რწმენაში გაძლიერება პატრიარქისა ანუ ხომ უკვე მოხდა ის რომ დაიშვა უკვე ეკლესია მონასტრებში ჩვეულებრივად ყველაფერი და აკრძალული რაც იყო მოიხსნა და 30-35 წლის წინ რა ხო და ნელა გააძლიერა ჩვენმა უწმიდესმა ერიკაც რწმენაში და ეს ძალიან მიხაროდა და ესეთი სასწაული რომ მოხდა ამან 100-ჯერ მეტად გამაძლიერა რწმენაში აი რაღაცა არ ვიცი დავფრინავდი ალბათ ასეთ საოცრება ნამდვილად ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამ ხატს ესე იგი ფაქტობრივად აი ესეთი საინტერესო ისტორიის დასაწყისი ეს ისტორია კიდევ იყო ის რომ ერთის ქიმონაზონი საბა მამასაბა ბერძენი არქიმანდრიტი მსახურობდა სამებაში პატრიარქის მეგობარი იყო სხვათა შორის ერთად მსახურობდნენ სოხუმში ალბათ და იყო წინასწარ მეტყველი მჭვრეტელი მამაო ხო და ამ ადამიანმა თავის მრევლში იქადაგა რომ ილოცეთო ღვთისმშობლის ფსალმუნებიო რომელიც მარტო რუსულ ენაზე იყო. მე მოვიძიე რუსულ ენაზე კითხულობდი. და ისეთი მართლა ძლიერი ლოცვები იყო, ცრემლები მდიოდა მისი, აი ზოგი სიტყვა სულ არ ხო, დიახ. და ზოგი სიტყვა სულ არ მესმოდა, მაგრამ აი ცრემლებად ვიყურებოდი, არ ვიცი და რატო ქართულად არ უნდა იყოს დედა ღვთისმშობლო თუ ინებებ ჩემნაირი ცოდვილი ადამიანის ხელით იქნებ მათარგმნინებინო და ქართულ ენაზე გამომაცემინო მეთქი შენი სახელი სადიდებლად და სული საცხოვნებლად. და მართლაც იმდენად ეს ჩამჭიდა ამან ეს ახალი რომ ამ ფიქრმა. მივედი მამაოსთან, მამაო საბასთან და უთხარი თუ შეიძლება მომეცით მეთქი ამაზე კურთხევა რომ ეს ლოცვები ქართულად ვთარგმნო თქო. ну არა მარტო мама საბასგან мама გურამისგანაც ავიღე კურთხევა და მართლაც ვათარგმნინე ქართულ ენაზე ერთ კარგ ადამიანს და ბოლოს მოხდა ისე რომ გავიცანი ერთი ისეთი ადამიანი პატრიარქს თან ცოტა დაახლოებული პიროვნება დაახლოებული ხშირად ხდებოდა ხოლმე პატრიარქს და მიუტანა და აკურთხებინა ეს ჯვარი გადაასახინა ან ახლა აი ესეთი ლოცვები არსებობს უწმინდესო და თუ შეიძლება რომ გამოვცეთ კი გამოცემის კურთხევა აი ეს რა კარგი რამეაო თქვა რომ მოდი გაასწორეთ გრამატიკულათო და მალე გამოეცითო შვილო და მართლაც ამდენიმე წელი მოუნდა ამ საქმეს, იმიტომ გასწორებას ძალიან დიდი დრო წაიღო გასწორებამ, უფრო ვიდრე თარგმნამ. და ეს ის მომენტია ისტორიული, როდესაც მისი უწმიდესობა ათონისთას ხო? კი. ხო და მე რომ გავასწორეთ უკვე აკრეფილი ყველაფერი იმაზე ვფიქრობთ რომ ეს უბრალოდ ესე ბროშურა არ უნდა გამოვიდეს, რაღაც ხატმა უნდა გაამშვენოს. ისეთმა ხატმა რომელიც ყურადღებასაც მიიქცევს ხალხის და რაღაცა გულში სიყვარულს ადამიანის სიყვარულს მიიზიდავს. დიახ. ხო და ეს ფილმს უყურებდი ათონზე როგორ ლოცულობდა პატრიარქი ასე სანთელანთებული ათონის იმერის ღვთისმშობელთან და აი ეს დავიჭირეს კადრი რომ ნახე როგორ მოდრეკილი როგორ ლოცულობს ერისთვის როგორი მლოცველი და როგორი საოცარი ადამიანი ყავს მეთქი და გაბრიელს ხარ გაუზიარეთ ჩემი აზრი რომ მეთქი გაბრიელ აი როგორ უყურებ ამ აზრს შეიძლება თუ არა ეს ყველაფერი თქო რომ გავაკეთო თქო და მე რას გეტყოდი ახლა ხო და მე დავეთანხმე დიდი სიამოვნებით მე გაბრიელმა კიო როგორ შეიძლებაო კაცო ქტიტორები იწერებიან ჩვეულებრივად და ქტიტორზე მეტია ეს კაცი მე რა ჩვენი პატრიარქი რა თქმა
მე ესე რა ქვია, არ მქონა მე ამის საშუალება ეხლა რომ ამ ფლახატი ეს ხო არ არის ხო ისეთი ხო და პატრიარქის ნათლულთან მქონდა ურთიერთობა პატრიარქის ნათლულის ოჯახებთან მე ხომ ხატებს დავაბრძანებდით ხოლმე ოჯახებში და იმათ ხო მე შემოვწივარა ამ ხატსო მე შენ გაიხარე მომთხარი რა თქმა უნდა თუ კი იმას ვიზავთ მე ამას სახში კი არ გავაჩერებ და ჩემად კი არ ჩავთვლი პატრიარქს ვაჩუქოთ მეთქი უბრალოდ მე წიგნზე მექნება მეთქი მისი ანაბეჭდი და როცა დამჭირდება თქვა და გამოვცეთ აი მე ამას თუ გააკეთებ საერთოდ გავგიჟდი გადაირია რას ლაპარაკობო ეს ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იქნებაო თუ პატრიარქს ვაჩუქებთო და აი ამ ხაზია ამ ხაზია საჩუქი და მოხდა ისე რომ ეს რა ქვია რომ დაიწერა ეს ხატი გამშვენდა და წამოაბრძანდა ზუსტად იქით რა ქვია კახეთის გზატკეცილისკენ იხსნებოდა მონასტერი დედათა მონასტერი ივერიის ღვთისმშობლის პატრიარქი მისული იყო მის გასახსნელად და დასალოცად საკურთხევლად და ჩვენც მივედით რომ მივაბრძანეთ ეს ხატი და უნდა ვაჩუქოთ თან ნიშანდობლივად ყველას ეგონა რომ რახან ივერიის ღვთისმშობელი არის იმ ტაძარს ვჩუქნიდით მაგრამ პატრიარქს უთხარით ეს თქვენი ხატია ეს თქვენ ჩუქნით უწმინდეს აი მე გააგიჟდა ეს როგორ საიდან ვინ გააკეთა აი მე ესე მოეფერა აკოცა დაგლოცოს უფალმა დაგლოცოს ასე თავზე ხელი და მე ისე მოგვეფერა ისე ჩაიმასქნა ხო და არა შვილო მას მე ვერ წავიღებ ეს ამ ხატმა ოჯახები მოილოცოსო ასე გითხრა ხო და ძალიან გავიკვირდა ჩვენც ყველას და დედავებიც იდგნენ და რა ვიცი სასულიერო პირებიც და ყველა გაუგნებული იყო რომ გვეგუნა რომ პატრიარქი იტყოდა რომ აი ამ ტაძარს შეწირე და იყოს აი ასე თან უთხარით რომ თქვენ ნათლულმა შემოგწირათ ის ბავშვი სამწუხაროდ გარდაიცვალა ძალიან ძიმე მდგომარეობა ჰქონდა ხო და აი ასე დაიწერა დაბრძანდებოდა დიდი ხანი არა ცოტა ხანი მე რაღაც პრობლემები გამოჩნდა მე ჯანმრთელობის და სახში მყავდა რამე კარგა ხანი ეხლა ჩემცოლს უშველის ჩემლიკას უშველის სულ დამოვიწყდა გეფიცებით ეს იგი პატრიარქი რომ იყო დახატული იმიტომ რომ ეს ხო დიდი ხატია და ამ ხოლო ტერიტორიაც არ მაქვს მე ხატები კი ბევრი ყავს მაგრამ სულ ერთმანეთზე აქვს ესე მიწყობილი ხატი ყავდა მიდებული ხა და პატრიარქი აღარ ჩანდა ამ ხატის ქვეშ ეს და როგორ დაიცვალა უწმინდეს და ხოცა მეთქი ეს ხო ის ხატია რომ პატრიარქი არ არის ხა ამის ქვეშ ვაი მე გადმოვიღე ყველა ხატი ეს ხო სიონის ღვთისმშობელია მე ვიფიქრე კაცო სიონის ღვთისმშობელი ხო სიონშია დაკრძალული უწმინდესი თან ეს სიონის ღვთისმშობელი სასწაულ მოქმედია ძალიან შუშაზეა გადასული ცალკე შუშა არის დაბრძანებული შუშა ხატი და ცალკე ხატი ეს საოცარი ეს არის და ასე საოცრება მოხდა რომ თითქოს ასე ინება ღვთისმშობელმა რომ ესე დახატულიყო გაბრიელმა გაჯი უწოდა ჩვენ უთხარით ათონის ღვთისმშობელი იმიტომ რომ მე ათონის ღვთისმშობელის ის წინ ლოცველი ვნახე პირადად და გაბრიელმა ივერიის ღვთისმშობელის ხატი არის ხო და აზრი აქვს ივერიის ღვთისმშობელია ორივე ხატუნაო და მითხრა მოდი ჯობია სიონის ღვთისმშობელი დავხატოთო და მე ძალიან ჩაკოლია შევედავ ერახან ასე ინება თქო იმიტომ რომ ის ოქროს პერანგით რომ არისო ათონზეო ოქროს პერანგი რუსების შეწირული ყოფილა და არ ჩანს შიგნიდან რა ის რაც დედა ხატიო კი ბატონო მე ისტორიებს ვსწავლობ ასე ხო გამიმარტა რა და ჯობიაო ეს იყოს და ამიტომ დაიხატა სიონის ღვთისმშობელი ხო ანუ ბატონო გაბრიელმა ასე თქვა თავისებურად აი როდესაც ივერიის ღვთისმშობელზე არის საუბარი როდესაც პატრიარქზე არის საუბარი ხო სადაც
ის განზომილება, სადაც პატრიარქი შუამავალი იყო და იქნება სურეალისტურად მეუდექი. სურეალიზმი თარგმანში ნიშნავს ზერეალიზმს. Вне закона. ესე იგი, ხო. Над законом. ცნობილია მაგ თვალსაზრისით. უსაზრელები და აი ეს მნიშვნელოვანი არის და თქვენ რას დაამატებთ? აი თქვენი განწყობები როგორ იყო იმ მომენტში, იმიტომ რომ არ არის მარტივი, ხო, როდესაც თქვენ ალბათ იცოდით რომ ყველა ამას არ აღიქვავდა, ხო ისე თქვა. ხო, მე მქონდა მეც პრობლემები იმის გამო ზოგმა ასე თქვა, ზოგმა ისე თქვა, რატომ მაინც პატრიარქი მუხდა ჩოქილი ასე რაღაცა ზოგმა თქვა, აი მოულოდნელი სიხარულის ღვთისმშობელთან იქ ცოდვილი ადამიანი შენდობას ითხოვს პატრიარქი ასე რატო გამოსახ. არა, მე მეუბნეოდი უხსნიდი, არა, მე სულ სხვა განზრახვით დავხატე, სამადლობელად, ღვთისადიდებლად, მადლიერების მიზნით, რომ აჩვენო ხალხს როგორ ლოცულობს ჩვენი წმინდესი ღვთისმშობელთან და უფალთან და ავედრებს ერთს. თორე რატო ვერ დავხატ სხვანაირად ვერ დავხატავდით ახლა და გახსოვთ თქვენ ჩემთან ერთი ფრაგმენტია ან წმინდანია ზოგმა თქვა წმინდანია ხო არის ხო და ჩემთვის წმინდანი იყო ეს ადამიანი ჯვარცმულს 33 ჯვარცმული მეყავს დიახ აი ეს ფაქტი ამ კაცმა იკისრა მან აიღო ეს ჯვარი, ის დიდი ჯვარი, სადაც დანარჩენი ჯვარცმულები არიან. რა თქმა უნდა, იმათი პატივიც არის იქ, იმათი პოზიციაც არის თანხმობის, ჯვარცმის ნებით ხდება. აი მე უღლე მყავს ახლა ცოტა მძიმე მდგომარეობაში, თქვენც იცით, ხათუნა მაციცის ზიარებაც კი ამ შემთხვევაში თუ ძალიან გათიშული არ არის, ანუ ესმის, მაგრამ ადეკვატური არ არის. ანუ ზიარების თანხმობა უნდა, ჯვარცმას თანხმობა უნდა. ეს კაცი იყო უწმინდესი იყო ადამიანი, რომელმაც ჯვარცმაზე დაითანხმა ადამიანები და თვითონ აიკიდა ის დიდი ჯვარი. პლუს მათი ჯვარიც მანატარო არაერთის ეს იყო უნიკალური კაცი რა თქმა უნდა ღია იყო კარები და მე უფექთიმეს ნათქვამი მაქვს მე უფექთიმეს კურთხევით 44 წლის ამჩავაბარე სემინარიაში 48 წლისამ დავამთავრე ყველა ჯობდი შეხო გახსოვს სწავლა მიყვარს მე სწავლას დიდ პატივს ვცემ. ცოდნა ძალიან მშველის. ცოდნა რომ არ მქონდეს მე არაფერი არ ვიქნებოდი. რამდენი ხატი გაქვთ შეთქმული თუ? ალბათ ერთი 100-150-ზე მეტი და ძალიან უნიკალურ ტაძრებში. სამებაში და არა მარტო სამებაში, ძალიან სერიოზულ. ეხა ხატუნასთან მარტო რა ვიცი ერთი მინიმუმ 10-15 ხატი რა ის 10-15 20-იც მეტიც დაშე ხო არა ძალიან ბევრი ხატი და ძალიან ის ტაძარშიც არის თქვენ ყველგან არის თუ საქართველოში მე ჩვენ ტაძარში მარტო ორი ხატი უფრო მაცხოვრის ხატიც არის კი ყაზანის ღვთისმშობლის ხატიც კი ბევრი ხატი უჩვენობი ყვავილის ღვთისმშობლის აი ძალიან საინტერესო არის პატიცებულო ტელემახურებლებო როდესაც გაკურული აი ურთიერთ კომუნიკაცია არის ადამიანებს შორის რა ახლა მოწმუნდა ადამიანებს შორის ინიციატორი ხალბატონი ხათუნა იდეის ჩამოყალიბებელი ხა ეს არის სასურველს რომ ბატონი გაბრიელი იდეებში მონაწილეობას აღებულობდა და თავისებურად არ აღიქვავდა ამ იდეას და გადმოგვწვევა ხო რა თქმა უნდა და გარდა ამისა ხელშემწყობებიც ხო იყვნენ ხო უფალმა გაანათლოს სული იმ ადამიანის ვინც ხელის შეუწყო და ყველას ვიცი. საგარარია და ღმერთმა დალოცოს ის ხალხი, ვინც ხელს უწყობს ხო ამ პროცესს. შენდობას ვითხოვდა მაგალითისთვის ვიტყვი. მაგალითად იონა წინასწარმეტყველის ხატი სრული წიგნი დედამიწაზე მარტო მე მაგ დაწერილი რომელიც ამაში ბრძანდება. სრული წიგნი, სრული თხრობა.
ხო ეს ტერემაყურებელს სტუდენტებიც გვისმენენ ჩვენ. რა თქმა უნდა. რომ აგურისეთ კი ბატონო. ისწავს სულით ხრობა. აბსოლუტურად ყველაფერია. იქ ნათქვამი მე როცა ხატს წერ ხოლმე არა, დაუშვათ რომელიმე წმინდანზე აუცილებლად სწავლობ იმას. რა გააკეთა, როგორ გააკეთა, რა დროს იყო რა მოღვაწეობა ქონდა და ამ შემდეგ. იონასთან რო შევედი, იონას თაობაზე. მე რო ნახულობ ხოლმე მინდა დაწერა. სულ ფრაგმენტები იყო, ან ვეშაპის მუცლიდან, ან ნინევიაში, ან იქ. ანუ მთელი ცხოვრება აქ დახატული ფრაგმენტები. კონკრეტულად მთელი რა საქმე ერთ ხატში არის მთელი, აი რომ მივა ადამიანი წაიკითხავს. ეგ არის ერთადერთი ხატი დედამიწის ზურგზე იონა როდის ცხოვრობდა კაცო. ებრაელი იყო იონა, წინასწარმეტყველი. ახლა ამასთან მოვიცნე სხვადასხვის რომ არასწორი არ ვიტყვი ვინ თქვა. და რადგან მან იცოდა რომ ნინევიელები ისრაელს დაიპყრობდნენ, რადგან წინასწარმეტყველი იყო, ღმერთმა რო უთხრა რომ წადა უკადაგეო, ეს იქ არ წავიდა. პორტუგალიაში წავიდა. აბა პორტუგალიაში ვეშაპმა ჩაღლაბა, გემი იძირებოდა კაცო და ეს და აგდეს ნა. ხო, ამან უთხრა რომ მე ესა და ესა ვარ და სპეციალურად ვაკეთებო და შეკრეს და გადააგდეს. და ნაი ყველაფერი მოთხრობილი მაქვს იქ იმ ხატში. ერთ ხატს ნახავთ სამებაში ბრძანდება პეტრე პავლეს ხატი ჩემია მაგალითად სამების. დიახ. უნიკალური ხატია. ხო იცი და არა მარტო. ბევრი ძალიან სერიოზული ხატი. ახლა თქვენი თანამშრომლობის სამი ახალი ინიციატივა ხომ არ აქვთ? აღარ შეუძლია ამას. მე თვითონ ახლა კი მაქვს ერთი ხატის სურვილი, მაგრამ ძალიან დიდი, ესე მგონია დიდი დრო დაჭირდება იმას და თან დიდი თანხებიც, იმიტომ რომ ეხლა მე ხომ მეზურე ხო არა? მეზურე რაშვაშია ხო რაც აი ახლა მაგალითად ერთ ტაძარს წირავთ მე და ჩემი სამეგობრო, ოღონდ ტილოზე ბეჭდავ ხოლმე, რომელიც აღნიშნე წეგან, ხა მე ტილოზე ბეჭდავ ხატებს, არა ვარ ხატწერი, ჯერ ბეჭდავ ტილოზე და ვამშვენებ. ერთი ხატი არის ჩემი მახათაზე ბრძანდება ჩემი გამშვენებული ხატი ივერის ღვთისმშობელში. ესეც ყაზანის დედა ღვთისმშობლის ხატი. ხო და რაღაც უფრო ესეთი კუთხით უფრო მიადვილდება რა გამშვენება. მახათაზე აწყურის ღვთისმშობელი ხონა ნახი გაქვს ჩემი. ხო და ეს ხატი რომელსაც წირავთ აღდგომის მონასტერი არის, ეს აღდგომის ხატი არის, სადაც 13 ხატი არის, ანუ დედა ხატი შიგნით აღდგომის ხატია და გარედან 12 ხატია საუფლო დღესასწაულების. ამის ნახატვა ხო იქნება მთელი წელიწადი ალბათ ჭირდება. ესე ხელწერით გაკეთება გაცილებით მადლიანია. რა თქმა უნდა, მაგრამ იმიტომ რომ სრულიად ვერთვობი ძალიან ბევრ დროს აი მე რა მაინტერესებს ახლა ბატონო გაბრიელ, ესე იგი ხატწერებს შორის რა, როგორი არის ურთიერთობა საერთოდ? ძალიან ერთ ძალიან კარგ ადამიანს ვიცნობდი და მეგობრობდით, იურა პიპია, გარდაიცვალა იურა, ხო, ძალიან კარგი კაცი იყო. რომლისგანაც აი ავჩინიკოვი გავიცანი და ავჩინიკოვს დავემოწაფე მე პრაქტიკულად მის ლექციებსაც შემდეგ, მაგრამ იურას ყოლა ერთი პრობლემა. ზურა დადიანი გახსოვს შენ? ხო, ზურას და ლიკასაც დააწყებინა რა. იმათმა დაანებეს თავი, მაგრამ მე ჩემი კურსი ავიღე. მე არ დავანებე თავი. დავყავდი მონასტრებში, იქ, აქ რაღაცებს მასწავლიდა, მაგრამ ავჩინიკოვის სკოლა გავაგრძელე და წავედი უპრაგონოდ. ამათ ისე გაუჭირდათ, ისე რთულად ასწავლა. დაანებეს ორი ჩემმა მეუღლემაც და ზურა დადიანმაც
ორივე ძალიან მაგარი მხატვრები არიან, ნუ ის ზურა გარდაიცვალა აცხონოს ღმერთმა. ორივე მდანებათა მე გავჭერე. მოკლედ. აი თვითონ ხატწერებს შორის ურთიერთობა არანაირი. მე ბიზანტიური, ქართული, რუსული ურთიერთობას არა, ხო, არა. არ უკავშირდები, არავის არაფერს არ უკითხები. ბიზანტიური სკოლა, ქართული სკოლა, აი კითხოს არ გულისხმობ, ახლა აი ასოს ხატვართა კავშირები, ასოს გაერთიანება. საქართველოში ხატცერტი არა მაქვს ურთიერთობა, არა. არც ხართ ინფორმირებული არანაირი. ვიცი, ბევრს ვიცნობ, მაგრამ მე ჩემი კურსი მაქვს და აი ხა თუ ნამაციცის გადაწყვეტილებას რო ვიღებ, შევდივარ და ვსწავლობ ხატის ისტორიას, რაც უნდა დავწერო. ხატის წმინდანის ვინ არის გამოსახული, როგორ არის გამოსახული. ხო, გასაგებია, ნუ ეს ალბათ ყველა ხატწერებას იქცევა. არ ვიცი როგორ იქცევენ, მაგრამ მე ხატწერის თავარი მე მივდივარ პრინციპი არის, ხო? მე მივდივარ ჩემი გზით. იმათ რომ ვკითხო, მქონდა მე შემთხვევები, როცა პრობლემა ხო არ აქვს ურთიერთობის სხვებთან? არანაირი. უბრალოდ მე მქონდა მამაოებთან შეხება და თავის წარმოსახვები აქვს, თავისი ხედვები აქვს და მე რაც უნდა გავაკეთო, იმას ვსწავლობ. ხო, და სწავლა და სწავლება და ვერ შევეკითხები, შეიძლება იმან არ იცის. მე ჩემ თავს ვკითხო. აი ხლა სწავლობთ და გიყვართ სწავლა, მაგრამ ესე იგი სხვას ასწავლით ვინმეს? დავიწყე ერთ პერიოდი, მაგრამ ეს არის როგორი ამბავი, იცით? ამას სხვა გული ჭირდება რა, სხვა შეგრძნებები ჭირდება რა, ვერ ქაჩავენ. მე ვინც დავიმოწაფე, აი დათო მაგალითად, დათო ცოტა ქაჩავს. ხო. კი, დათო კარგად მიყვება. ეგრე მარტივი არ არის, აი იცით რა არის, ზერელე დამოკიდებულებების ვხედავ ხოლმე მე. აიღო დაასტანდარტა. არა, შეისწავლე. აიღე შეისწავლე. ნუ ეს მნიშვნელოვანი არის რატომ ხლა, იმიტომ რომ ალბათ ყოველ ხატში ხო კოდირებული არის გარკვეული ინფორმაცია, ხო? შეგიძლიათ რომ გითხრათ ესე იგი ხატწერები რა სიმბოლოებს იყენებთ მაგალითად ინფორმაციის კოდირების პროცესში, ესე ვთქვათ, იქ ყველაფერი ხო ნათლად არ ჩანს, შეიძლება რაღაცა იყოს ესეთი ფრაგმენტი, ისეთი კომპოზიციის ესეთი ფრაგმენტი, რომელიც ესე იგი განსაკუთრებული მნიშვნელობით. აი ორ სიტყვაში გეტყვით. მე მიხსენებია თქვენთან. დედა ღვთისმშობელს მთავარანგელოზი გაბრიელის გამოცხადება ორჯერ ჰქონდა. ერთხელ წყაროსთან და ერთხელ სახლში. უკვე საბოლოო. აბა გადაათვალიერეთ, ან ტელემაყურებლებმა ნახონ, რამდენგანაა ნაჩვენები რომ ორგან იყო გამოცხადება. მე რო ვხატავ, ყველგან ვხატავ ორივეს. ორივე რა თქმა უნდა. იმიტომ რომ წყარო, სიცოცხლის წყაროა იქ ნაჩვენები და ეს აუცილებელი სანახავია და აუცილებელი გამოცხადება იყო. ბევრმა მღვდელმაც არ იცის ეგ სამწუხაროდ რომ ორი გამოცხადება იყო. მე სულ ეგრე ვხატავ. დიახ. ნიუანსია, მაგრამ უნდა შეისწავლო. აი ხა ამ ხატთან მიმართებაში კითხვა მაქვს ასეთი ორივესთან რა. როდესაც ვსჯელობდით ალბათ ერთად, იმიტომ რომ ხატი რო იქნება, მეც მქონდა ესეთი გამოცდილება, მიმდინარეობს დისკუსია იმ ადამიანებს შორის, ვინც არის ფაქტობრივად, ასე ვთქვათ, თანამონაწილე ხო ამ პროცესში. აი აქ არის ლოცვა, ხო ფაქტობრივად, რა ლოცვაზე არის საუბარი და ესე იგი ვისი ინიციატივით მოხდა ამ კომპოზიციის ასე შექმნა? ეს ლოცვა ძველ ქართულად არის დაწერილი ღირსარსი. რატომ ღირსარსი ხა? ჩვენ გვინდოდა საერთოდ იმერის ღვთისმშობლის ტროპარი კონდაკის დაწერა. ესე იყო რა, ესეა საერთოდ რომელი ხატიც იხატება, იმის ტროპარი შეიძლება დაიწეროს. ან არ დაიწეროს. არ არის საუბარი. ყველგან არ არის ეს ხოთა. საუბარია, მაგრამ რახან ეს იბერიის ღვთისმშობელი
როგორ გითხრათ, მათე მახარებლის თუ ლუკა მახარებლის დახატულია და ჩვენ უკვე ჩვენთვის ცნობილია ღვთისმშობლის სახე როგორც ნამდვილი სახე მისი და ეს ღირსარსიც ყველა ხათთან იკითხება, ყველა დაუჯდომლის ბოლოს, ყველა ღვთისმშობლის დაუჯდომლის ბოლოს ღირსარსი იკითხება. თუ რაიმე განსაკუთრებული დღესასწაული არ არის. რომ იმ ღირსარსის ნაცვლად წასაკითხი აღდგომის პერიოდში ბრწყინვალების ან სხვადასხვა საუფლო დღესასწაულების დღეებში ეს ღირსარსის ლოცვა სხვა ღვთისმშობლის ადიდებელი ლოცვით იცვლება ხოლმე. ის წელიწადში 12 ჯერ ან რამდენიმე დღე და საერთოდ ღირსარსი იკითხება ყველა დაუჯდომილის მე ავიჩენე ეგეც და ეს ამიხსნა გაბრიელმა რომ ესეა საჭირო და ჯობია ეს დავწეროთო. იმიტომ რომ ღირსას ვიგალობთ ხო ალბათ იმიტომ რომ პატრიარქთან ერთად პატრიარქი ხო ეს აღსარსეობთ ხო თქვენ ხომ მოგისმენიათ პატრიარქიც რომ ღიბოდი ვიგალობოთ ღირსარსიო ესეთი კადრებიც არსებობს. კი ბატონო. სამებაში წირვა რო დამთავრდა მგონი მაშინ იყო რომ მოდი ერთად ვიგალობოთ ღირსარსიო. და რაღაცა სიმბოლურად ესეც დაიწყო. აი მე ხლა რახა ივერის ღვთისმშობელზე საუბარი ხო მინდა კითხოთ ორივეს ჯერ ხალხო ხათუნას და მე ბატონ გაბრიელს ესე იგი აი თქვენთვის ხალხო ხათუნა ივერის გაბწყინება რას ნიშნავს? 4 შვილის დედისთვის ამდენი საინტერესო რა კითხვა დასო ივერის გაბწყინება ეხლა შეიძლება ზოგს წარმოუდგენია რომ ალბათ სიმდიდრე გაბწყინება სიმდიდრეთ წარმოუსახია მაგრამ ჩემთვის და მორწმუნე ადამიანისთვის გაბწყინება არის სულიერებაში გაბწყინება სულიერად უფალთან ახლოს ყოფნა, ღვთის ჭეშმარიტების შემეცნება, შვიდობა, თავარია შვიდობა. გადაცემა. აი ეს ხო და თქვენ ეგრევე აფიქსირებთ. შვიდობა თუ არ იქნა ქვეყანაში, არც ოჯახში არ იქნება, ხო? აი ეს არის თავარი არის რომ ჩვენ უფალმა და დედა ღვთისმშობელმა მშვიდობით გვამყოფოს როგორც ქვეყნად ისე ჩვენს ოჯახებში და ღმერთთან მქონდეს მშვიდობა. და რაც მეტად ახლოს ვიქნებით და შევიცნობთ უფალს, დავახლოვდებით მის დედიკოსთან და ჩვენ ვიქნებით ისეთი შვილები, რომელიც ვიქნებით სასახელო და საამაყო მისთვის, აი ეს იქნება ჩვენი გაბწყინება და არა ის რომ გამდიდრდებით და ვიქნებით მილიონერები და არა გამდიდრდეთ კიდევაც ვიცი მაგას არა ნუ არყო არა ცუდი არ არის კაცო გამდიდრება და მაგრამ თავარი რა არის ფული და ქონება დღეს არის და ხვალ არ არის და აი ეს სიყვარული და შვიდობა და სიხარულები ხათუნა ბევრ საქმეს გავაკეთებთ ფული მე გაგაცნობ ბატონ ალექსანდრეს ცოტა სხვანაირად სხვა მხრიდან ბუხარი გაულამაზე. ეს ზეთისხილები აქვს სახლში. ლამაზი სახლი, ლამაზი ეზო, მოვლილი, ნაპატრონები. ძალიან დიდებული მასპინძელი. უნდა ქონდეს ადამიანს ორი შაური, აუცილებელია. და განათლება. ორი შაური და განათლება. რისთვისაც გმადლობთ. მას აქვს ესეც და ისიც. მისი განათლება მეხმარება და გვეხმარება ახლა ჩვენ რომ აი ამ ხატია თუ სხვა ურთიერთობებია ხო უნიკალური ბუხარია გავაკეთე. ნათელია, ნათელი სოფლის აუცილებელია განათლება ხათუნა. ჩვენ იმ ბუხარს მიუწვდით კიდე და მე ბუხარებას არ გადაცემას. იმიტომ რომ ბუხარი ეს ძალიან მაგარი რაღაც გავაკეთეთ ერთობლივად. ხო. სხვა შორის საუბარი არის ბუხარზე, რომელსაც კავკასია ქვია, იმიტომ რომ ჩემი ესეთი პატარა ხობი მქონდა, სადაც ვიყავ კავკასიის სხვა რეგიონში, იქიდან ქვევით ჩამოვიტანე და ამ ქვევით
ხუდოჟნიკური გავაკეთეთ ძალიან მაღალი ესეთი კონსტრუქცია, კომპოზიცია ამ ხვებით. ხალხი სანახავად არის. არის შეიძლება გავრილის ესეთები. ხო, ну, ახლა მაინც თქვენ ალბათ სრულყოფილად დაეთანხმეთ, რასაც ხათუნა გასა პასუხი, ვთქვათ, ივერიის გაწყინებასთან დაკავშირებით, მაგრამ ორი სიტყვით. მაინც ორი სიტყვით. დაამატეთ თქვენ. ჩვენ ვართ აღთქმის კიდობანი, მოდი ასე ვიტყოდი. თქვენს ბატონი ალექსანდრე რუსეცკი პოლონელია და ტრადიცია აქვს მამები, კაცები პოლონელები არიან, დედები ქართველები არიან. მე რამდენადაც მოვისმინე ტრადიციულად. მაგრამ აღთქმის კიდობანი ვართ ჩვენ როგორც ადამი. და საქართველოს აღთქმის კიდობანია. ნანახი აქვს ჩემი სურეალიზმები და ერთ-ერთ ვერსიაში კიდობანი უჭირავს ხელში ახალგაზრდა ადამიანს. ჩვენ ეგ ვართ ბატონო ალექსანდრე. აღთქმის კიდობნის ხალხი ვართ. ქართველებიც, პოლონელებიც, რა ვიცი მე ყველა თქვენ გულისხმობთ რომ ჩვენ არ ვართ სამომავლები, არამედ ვართ პასუხისგებლები რაღაცაზე, ხო? რაზე ვართ პასუხისგებლები? რაზე ვართ პასუხისგებლები და იმ სიტყვაზე რაც დაგვიბარა უფალმა რომ მოდი შევქმნათ სამი კაცი, სამი წმინდანი, მამა, ძე და სულიწმინდა შეიკრიბნენ და თქვენს მოდი შევქმნათ ჩვენი მსგავსი და ხატი. და ჩვენი თანხმობა მიიღო. აი მაგ ხალხი ვართ ჩვენ. განსაკუთრებულად, რომელსაც პირველი აღთქმიდან უარი არ გვითხოვს. უპირველესი აღთქმი. მე ეგ 40-მდე ვერსია ქრისტიანული. ასეთი, ისეთი ევანგელისტური, კათოლიკური, ну, მოკლედ. მაგრამ ჩვენ პირველ ვერსიაში დავრჩით. პირველი ვერსია ჩვენი არის, ჩვენ მოწოდებით არა ვართ მხოლოდ. ჩვენ ვართ აღთქმით. ამინ. ну, მადლობა დიდი. ამ აღდგომის დღესასწაულს ჩვენ ასე აღნიშნავთ, ხო? ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იყო და ეს დიდებული არის. ჩვენი გადაცემისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი, ყოველი ოჯახისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი ამ ხატის მობრძანება და საერთოდ ხატის მობრძანება, ხო, ესე ვთქვათ, ჩვენ ოჯახსაც საინტერესო ტრადიციები აქვს ამ ხატის მობრძანებასთან დაკავშირებით. ეცეთ რა არის, მე ახლა დავესესხებ ბატონ გაბრიელს, რომ არა მხოლოდ ხატწერს, ყოველ ჩვენთაგანს გვჭირდება, როდესაც ხატთან გვაქვს ურთიერთობა, ხო სწავლა. უნდა ვისწავლოთ ხატი, ესე იგი, უნდა მქონდეს სურვილი, რომ უფრო მეტი ვიცოდეთ ამ ხატზე. არა მხოლოდ უბრალოდ, ესე იგი, ვთქვათ, ფანატიკური რწმენით, თუ შეიძლება ასე ითქვას, ხო, არამედ ესე იგი, ღვთიური სიყვარულით უფრო მეტად გავჯერდეთ, რომ უფრო კარგად გავიგოთ თუ რა მობრძანდა და როგორ მობრძანდა თქვენთან, ხო? მე მაგალითად საერთოდ არ ვიცოდი მიხეილ საბინინს. და აი ივერიის გამწყდების ხატი, რომელიც ასე ვთქვათ, მოაბრძანეს ჩვენ ოჯახში წინამძღვრშვილის 31 ოქტომბერში, ის სხვა შორის მეზობლებისგან იყო გადმობრძანება ამ ხატის და მადლიერების გზნობა მაქვს შენარჩუნებული. ესე იგი, აი ამ ხატის მეშვეობით არა მხოლოდ გავიცან მიხეილ საბინინი, ჩავედი ესე იგი და ვეძებდი მის შოუსაფლავს, მაგრამ მისი საფლავიც კი არ არსებობს ფაქტობრივად მოხდა, ასე ვთქვათ, ხო, სხვა შორის მიხეილ საბინის ბერობაში გობრონი დაერქვა. და მე დავინტერესდი ამ სახელით გობრონით, რომ დავიწყე წმინდა გობრონის ზედა, სხვა შორის აღმოვაჩინეთ მე და ჩემმა მეგობარმა ანძგარდაცულმა ყობახარაიძემ, ესე იგი ის ტერიტორია, სომხეთის ტერიტორიაზე იმყოფება ეს თალინთან, წმინდა გობრონი და 133 წამებული ის იცით. და ჩვენ ვიცით სად არის დაახლოებით, თვითონ საფლავი არ ვიცით. მაგრამ ტერიტორია ვიცით, ესე იგი დიდი პერიმეტრი არ აქვს იმ ტერიტორიას.
საჭირო არის არქეოლოგიური გათხრები. საერთოდ საჭირო არის პატივცემულო ტელემაყურებლებო ქრისტიანული არქეოლოგიის განვითარება, რა. საერთოდ ქრისტიანული კვლევების განვითარება, რა. თორე ესე ვთქვათ, ჩვენი ერის ისტორიის და არა მხოლოდ ჩვენი ერის, ჩვენი ცივილიზაციის ისტორიის განსაკუთრებული ასე ვთქვათ ეპიზოდი არის, რომელზეც ფაქტ ხერხემალია ჩვენი უშუალოდ ისტორიის და რა თქმა უნდა. ვიდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ რომ იყავით ჩვენთან ერთად და გავაგრძელოთ ეს საუბრები და ვიყოთ ერთად. ამინა. მე სხვა გადაცემებში ჩემ სწავლებებს მოგითხრობთ არის სისტემა ლოგოს 7 მანქანა ლოგოშვილი? ლოგოს 7. მე ლოგოშვილი გავიგე. ქართული. არა. საოცრება, მოკლედ ის რო ხსნის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ 7 მანქანა. 7, ხო, მანქანა 7, ხო, ფაქტობრივად. სიტყვა სისტემა 7, ხო, ეს არის მშვიდობის საფუძველი. რა თქმა უნდა. მშვიდობა, მაგრამ ზუსტია. 7-თან არის კავშირი და ამასთან დაკავშირებით ჩვენ ცალკე გადაცემას. მე გირჩევთ ქრისტიანობა, ყურანი, ბუდიზმი, მაგასთან რო ვისწავლე, ეგრე არ ვისწავლია. საოცრება. თქვენ გაქვთ შესაძლებლობა შედარების, ხო, ფაქტობრივად. ეს ყველაფერი ჩაწერილი მაქვს. მე მიყვარს სწავლა. ასაგებია. მიყვარს სწავლა. ყველას ურჩევ. დიდი მადლობა და დაგემშვიდობებით. ხმდოხათვა დიდი მადლობა უზადებისთვის. გაიხარეთ. თქვენ მადლობა მოწვევისთვის მოწვევისთვის და ასე თანადგომისთვის.